უფრო და უფრო ხშირად მესმის ფრაზა: მინდა სახლი, რომელიც ბავშვებს დარჩება. ისე, როგორც ბებიის სახლი დაგვრჩა ჩვენ. ასეთ ფოტოებს რომ უყურებთ, ვხვდებით, ღირებულება კვადრატული მეტრებით არ იზომება. ნამდვილი ღირებულება არის სივრცე, სადაც შვილები ყოველთვის ბრუნდებიან, უკვე საკუთარ შვილებთან ერთად. იქ, სადაც ბავშვობიდან ნაცნობი ტყეა და კარის მიღმა არა პარკინგის ხმაური, არამედ ჰაერი, სემშვიდე და ადგილი, რომელიც არ იცვლება. კი, კეთი ტაძრის უბანი სწორად ასეთი გარემოსთვის შეიქმნა. კერძო დასახლება 14 კოტეჯით, ტყესთან ახლოს, მთის ხედებით, ერთნაირი არქიტექტურით, მიწისქვეშა მოწესრიგებული კომუნიკაციებით და გარემოთი, სადაც არაფერი ზედმეტია. სახლი, რომელსაც თქვენ დღეს ყიდულობთ, ხვალ უკვე თქვენს შვილებსა და მომავალ თაობებს დარჩებათ. ეს არ არის უბრალოდ აგარაკი, ეს არის ინვესტიცია, რომელიც შეიძლება ოჯახურ ღირებულებად გადაიქცეს. თანაც გადახდის მოსახერხებელი პირობებით. 20% პირველადი შენატანი, 20% 0%-იანი განვადებით 20 თვეზე, 60% იპოთეკით 10 წლამდე ვადით. და ერთ დღეს თქვენი შვილები თავად გადაშლიან ალბომს და უკვე საკუთარ შვილებს მოუყვებიან, თუ როგორ დაიწყო თქვენი ოჯახის ისტორია კიკეთის სახლში.